ისრაელის პოლიტიკური ელიტა გაეროს და მისი გენერალური მდივნის წინააღმდეგ გაეროს უშიშრობის საბჭოს ხდომის შემდეგ ქვეყანა ანტონიო გუტერეშის გადადგომას ითხოვს. ეს მას შემდეგ, რაც მან თქვა, რომ ჰამასის თავდასხმა არ მომხდარა ვაკუუმში, ანუ ცარიელ ადგილზე. პირველი ნაბიჯები უკვე გადადგმულია, ისრაელი გაეროს წარმომადგენლებზე ვიზებს აღარ გასცემს, ვიზაზე უკვე უთხრეს უარი მარტინ გრიფიც გუტერეშის მოადგილეს ჰუმანიტარულ საკითხებში. ისრაელის საგარეო საქმეთა მინისტრმა ელი კოენმა კი უკვე გააუქმა ნიუ-იორკში გასამართი შეხვედრა გაეროს გენერალურ მდივანთან. გუტერეში გააკრიტიკა ისრაელის ეგრეთ წოდებული ომის კაბინეტის წევრმა ოპოზიციის ლიდერმა ბენი განცმაც. ბნელია დღეები, როცა გაეროს გენერალური მდივანი ამართლებს ტერორს, ასე თქვა მან. ანამდე იყო ისრაელის გაეროში მუდმივ მოქმედი ელჩის გილად ერდანის საგანგებო მიმართვა ელჩმა თქვა, ვისთვისაც გასაგებია ბავშვების და ქალების მკვლელობის კამპანია ვერ იქნება გაეროს გენერალური მდივანი. გაერო შეიქმნა იმისთვის, რათა თავიდან აიცილოს ასეთი ბარბაროსული სისასტიკეები, როგორიც ჰამასმა ჩაიდინა, მაგრამ გაერო მარცხდება. თქვენ კი ბატონო გენერალურო მდივანო, დაკარგეთ ყოველგვარი მორალი და მიუკერძოებლობა, რადგან როცა ამბობთ ამ საშინელ სიტყვებს, რომ ეს საზიზღარი თავდასხმები ვაკუუმში არ მომხდარა, თქვენ ითმენთ ტერორიზმს და ტერორიზმის მოთმენით თქვენ ამართლებთ ტერორიზმს. ჰამასმა თავი მოკვეთა ჩვილებს, დაწვა ოჯახები, გააუპატიურა ქალები, გაიტაცა ბავშვები, ჩვილები, ჰოლოკოსტს გადარჩენილები და გენერალური მდივანი მსხვერპლს ადანაშაულებს, ისრაელს ადანაშაულებს. ეს სუფთა ცილისწამებაო, ფიქრობ, რომ გენერალური მდივანი უნდა გადადგეს. უფრო დეტალურად მოუყვეთ, რა მოხდა გაეროს უშიშროების საბჭოს ხდომაზე, რომელსაც ესწრებოდნენ ისრაელის და პალესტინის საგარეო საქმეთა მინისტრები. გაეროს გენერალური მდივნის ანტონიო გუტერეშის გამოსვლა პრაქტიკულად დაიწყო ტერორისტული თავდასხმის საფუძვლების ახსნით. გუტერეშმა თქვა, რომ ღაზის სექტორში აშკარაა საერთაშორისო სამართლის დარღვევა, კონფლიქტის არცერთი მხარე არ დგას კანონზე მაღლა, რომ ჰუმანიტარული დახმარების ღაზაში შესვლა ეს არის კარგი, მაგრამ წვეთია ოკეანეში და ყველაზე მთავარი, გენერალურმა მდივანმა თქვა, რომ ჰამასის თავდასხმა ვაკუუმში, ანუ ცარიელ ადგილზე არ მომხდარა და ამას აქვს მიზეზები. სულთან ხუთავი ოკუპაცია, მოგუდული ეკონომიკა, ასეთი ეპითეტები გამოიყენა გაეროს გენერალურმა მდივანმა ვითარების აღწერისას. გავიხსენოთ კიდევ ერთხელ ეს კომენტარი. მნიშვნელოვანია ასევე ვაღიაროთ, რომ ჰამასის თავდასხმა ვაკუუმში არ მომხდარა. პალესტინელი ხალხი 46 წლიან მხუთავ ოკუპაციას ექვემდებარება. ისინი ხედავდნენ, როგორ თანთქავს მათ მიწას დასახლებები და ძალადობა. ხალხი განიდევნა და მათი სახლები დაინგრა. მათი მდგომარეობის პოლიტიკური გადაწყვეტილების შესახებ მათი იმედები გაქრა. მაგრამ პალესტინელი ხალხის წენა არ ამართლებს ჰამასის შემზარავ თავდასხმებს და ამ საშინელმა თავდასხმებმა არ შეიძლება გაამართლოს პალესტინელი ხალხის კოლექტიური დასჯა. როგორც მოისმინეთ, გუტერეშმა თქვა, რომ ოკუპაცია არ ამართლებს ჰამასის თავდასხმას, მაგრამ ეს დათქმა მისი განცხადების პრობლემური ნაწილის გასანეიტრალებლად საკმარისი არ აღმოჩნდა. სიტყვას უმწოვესი კრიტიკა და რეაქცია მოჰყვა ადგილზევე დარბაში. ისრაელის საგარეო საქმეთა მინისტრმა გუტერეშს ჩაურთო ჩანაწერი, სადაც მისი თქმით ჰამასის ტერორისტი მშობლებს ეუბნება, რომ ის არის ამაყი 10 ებრაელის მკვლელობის გამო. ამის შემდეგ ელი კოენმა ჰამასის მიერ გატაცებული ბავშვების სახელების ჩამოთვლა დაიწყო და დასვა კითხვა: ბატონო გენერალურო მდივანო, თქვენ რომელ სამყაროში ცხოვრობთ? As we meet here today. მაშინ როცა ჩვენ დღეს აქ ერთმანეთს ხვდებით, ჩვილები და ბავშვები ტყვეთხავთ ღაზაში. ეს წარმოდგენის მიღმა ცოცხალი кошмаრია. აბიგაილი 3 წლის, მაია 7 წლის, რაზი 4 წლის, ავივი 2 წლის, არიელი 4 წლის, ქვილი მხოლოდ 9 თვის. ბავშვებმა საკუთარი თვალით ნახეს საშინელება, რომელიც სიტყვებით არ აღიწერება. ბატონო გენერალურო მდივანო, თქვენ რომელ სამყაროში ცხოვრობთ? ეს ჩვენი სამყარო ნამდვილად არ არის. ეს სასაკლაო ისტორიაში შევა, როგორც ISIS-ის დიდი სისასტიკე. ეს ახალი ნაციზმია. ჰამასელები ახალი ნაცისტები არიან. კოენმა საბჭოზე თქვა ისიც, რომ ჰამასის თავდასხმის შესაბამისი, ანუ პროპორციული პასუხი შეიძლება იყოს დაჯგუფების სრული განადგურება ბოლო ჰამასელამდე. და ეს არის ისრაელის არამხოლოდ უფლება, არამედ ვალდებულება. კოენს უპასუხა პალესტინელთა ავტონომიის საგარეო საქმეთა მინისტრმა რიადალ მალიქმა. აქ იმიტომ შევიკრიბეთ, რათა შევწყვიტოთ მკვლელობა. შეწყდეს მიმდინარე მასობრივი ხოცვაჟლეტა, რომელსაც ისრაელი, ოკუპანტი სახელმწიფო, განზრახ სისტემურად და სასტიკად ახორციელებს პალესტინელი ხალხის წინააღმდეგ. ჩვენი კოლექტიური ადამიანური მოვალეობაა შევაჩეროთ ისინი. ახალი თავდასხმები და მკვლელობა, იარაღი და კავშირები ისრაელს უფრო უსაფრთხოდ ვერ გადააქცევს. ეს მხოლოდ მშვიდობას შეუძლია.
ვინ არის ომის მოსურნე და ვინ არის ახლო აღმოსავლეთში მშვიდობის მთავარი მტერი? განხილვაზე ამ კითხვის პირდაპირ თუ იდიბი პასუხიც მოვისმენთ, უშიშროების საბჭოს პირადად ესწრებოდა შტატების სახელმწიფო მდივანი ტონი ბლინკენი, რომელმაც არ დაივიწყა ამ კონფლიქტის ჯერჯერობით კულისებს მიღმა მყოფი აქტორი ირანი. ნება მომეცით ამ საბჭოს წინაშე ვთქვა ის, რასაც ჩვენ მუდმივად ვეუბნებით ირანელ ოფიციალურ პირებს სხვა არხებით. შეერთებული შტატები არ ეძებს კონფლიქტს ირანთან. ჩვენ არ გვინდა ამ ომის გაფართოება, მაგრამ თუ ირანი ან მისი მარიონეტები სადმე თავს დაესხმებიან შეერთებული შტატების პერსონალს, შეცდომას ნუ დაუშვებთ. ჩვენ დავიცავთ ჩვენ ხალხს, ჩვენ დავიცავთ ჩვენ უსაფრთხოებას სწრაფად და გაბედულად. ბლინკენის გზავნილები არის ნიშანდობლივი, რეგიონში ომის გეოგრაფიის გაზრდის საფრთხეები არ მოხსნელა, უფრო პირიქით ამ თემას ჩვენ დაუბრუნდებით, მანამდე რეზოლუციებით ომის ამბავი დავასრულოთ. გაეროს ამდრომდე არ მიუღია რეზოლუცია, რომელიც ისრაელი ჰამასის ომს შეეხებოდა. უშინ იყო მოლოდინი, რომ კენჭისყრაზე დადგებოდა რეზოლუციის ის ტექსტი, რომლის მიღებასაც ითხოვს შეერთებული შტატები. შტატები მიიჩნევს, რომ ამ რეზოლუციამ უნდა დაგმოს ჰამასის თავდასხმა ისრაელზე, ძალადობა მშვიდობიანი მოსახლეობის წინააღმდეგ და ამავე დროს უნდა დაადასტუროს ისრაელის უფლება თავდაცვაზე. კენჭისყრა საერთოდ არ გაიმართა, მიზეზად დასახელდა ის, რომ მოლაპარაკებები დიპლომატებს შორის ისევ გრძელდება. ამ პროექტს რთულად გამოსაცნობი არ არის, რომ ბლოკავს მოსკოვი. ვასილი ნებეზნია ამბობს, რომ ცეცხლი უნდა შეწყდეს დაუყოვნებლივ. შტატების პროექტში კი ეს თემა ნახსენები საერთოდ არ არის. მანამდე უშიშრობის საბჭოში ჩავარდა რუსეთის რეზოლუცია. საკმარისი ხმები ვერ მიიღო ტექსტმა, რომელიც ეხებოდა ცეცხლის დაუყოვნებლივ შეწყვეტას, მძევლების გათავისუფლებას, ღაზის სექტორის მცხოვრებთა ჰუმანიტარულ დახმარებას და აქ დაგმობილი არ იყო ჰამასის თავდასხმა ისრაელზე. ამ პროექტს მაშინ მხარ დაუჭირეს თავად რუსეთმა, ჩინეთმა, არაბეთის გაერთიანებულმა საამიროებმა, გაბონმა, მოზამბიკმა. წინააღმდეგ ხმა მისცეს შტატებმა, დიდმა ბრიტანეთმა, საფრანგეთმა და იაპონიამ, დანარჩენმა ქვეყნებმა თავი შეიკავეს და რუსეთმა მაშინ თქვა, რომ პროექტში ჰამასი არ მოიხსენიეს იმიტომ, რადგან ეს უნდა ყოფილიყო ჰუმანიტარული ხასიათის დოკუმენტი. წარუმატებელი კენჭისყრის შემდეგ ნებეზნიამ თქვა ისიც, რომ გაეროს უშიშროების საბჭო კვლავ იქცა დასავლეთის ქვეყნების მძევლად. ვისი ანდრის იმძევალია რეალურად? გაეროს უშიშროების საბჭო გუშინდელმა დისკუსიამ ეს კითხვა კიდევ ერთხელ გახადა აქტუალური. პოლიტიკის ანალიტიკოსების თქმით, გუშინდელმა განხილვამ გაეროში გამოაჩინა ამ ორგანიზაციის ხშირად ფორმალური ხასიათი, მისი ბიუროკრატიის ნაკლი და სისუსტე. რაც შეეხება ომის გაფართოების საფრთხეს და ბლინკენის მინიშნებებს ირანზე, სააგენტო როიტერს მოთხეს გამოაქვეყნა ინფორმაცია, რომ ჰეზბოლას ლიდერი ჰასან ნასრალა ბეირუთში შეხვდა ჰამასის და ისლამური ჯიჰადის ხელმძღვანელებს. არხის ინფორმაციით, ლიბანის დედაქალაქში გამართულ შეხვედრაზე განხილული იყო ღაზის სექტორში გამარჯვების მიღწევის გზები. შეფასდა საერთაშორისო დონეზე დაკავებული პოზიციები, ის რაც წინააღმდეგობის ღერძმა უნდა გააკეთოს. წინააღმდეგობის ღერძში კი მოიაზრება ირანის, სირიის, ჰეზბოლას და პალესტინელთა რადიკალური დაჯგუფებების ალიანსი. მშვიდობამდე რომ შორი ამას პოლიტიკური განცხადებები ნათლად აჩვენებს, თუმცა ახლა კითხვაა, რომელ სცენარს აქვს მეტი შანსი, ომის არეალის ზრდას, კონფლიქტის გამსხვილებას თუ სტატუს-კვოს შენარჩუნებას. ჰამასის ტყვეობაში ისევ რჩება 220 ადამიანი. ტერორისტებმა ამერიკელი დედაშვილის შემდეგ უშინ კიდევ ორი მძევალი გაათავისუფლეს, 85 წლის იოხევე ლიფშიცი, 79 წლის ნურით კიპერი. ორივე მოხუცი კიბუც ნიროზიდან გაიტაცეს. კიდევ ერთხელ ნახოთ და მოვისმინოთ, როგორ იხსენებენ ყოფილი მძევლები იმ ჯოჯოხეთს, რომელიც გაიარეს და რომელსაც სხვა მძევლები გადიან ახლაც. წამიყვანის მოტოციკლით, თავი ერთ მხარეს, ფეხები კი მეორე მხარეს მქონდა. ჯოხით მცემდნენ თან. მომხსნეს სამკაული და საათის შემდეგ მაიძულეს ფეხით მევლო მინდორში, ვიდრე გვირაბებთან მივიდოდით, რომელიც ობობის ქსელივით იყო. გავიარეთ ერთი გვირაბი და მივედით დიდ დარბაზში, სადაც კიდევ 25 მძევალი იყო. 3-4 საათის შემდეგ 4 კაცთან ერთად სხვა ოთახში შემიყვანეს. ცუდად არ გვექცეოდნენ, მაძლევდნენ წამალსაც და საკვებსაც.